მოგესალმებით, მეგობრებო, მე ვარ გიასონა და ვნით მომდევნო ვიდეოთი. მოკლედ დღეს ეგრევე აი შემოვარდი YouTube-ზე და ეგრევე მეთქი მამამ დადო ტრეკი ბიჭო და უნდა დავარეაქტო თქო რა. ხო და ანუ ეგრევე, ნუ ახლა ვიცი რა ორი დღის წინ არის დადებული ეს ტრეკი, მაგრამ არ მაქვს მოსმენილი რა ჯერ. ხო და ის არის რა ქვია, შევბეროთ და იმას ვქნათ რა ქვია, აუცილებლად გამოვიწეროთ ეს არხი, მამას არხით გამოვიწეროთ, დავალაიქოთ ეს ვიდეო და შევბეროთ. მეორე ვიდეოც იქნება მამასი, რომელიც აქ უწერია. ლინკი აი ამასაც გადმოვედი. ხო, მოკლედ, დავარეაქტოთ სკაზის და მამა ფლექსის დილემა, იმედიათ ეს ლი იქნება, იმედია დაგვევასება, იმედია მამა არ ხოს არ იმას არ მოაკლებს. დილემა, ბიჭო, ანუ დილემაში ვართ. დავაი, შევბერეთ. ეგრევე ხოდი მოაქ, ბიჭო. ჩემში კაზინო ციხე ზონა, შენთან ყველა ძმაკაცი ჟონავს, მარსელმე მუქრება ის ჯორავს, გოიმებს ახდება დებწონას, ბიბი ქარი ქარი თხოს ფორას, ხელში ფარი ფარი სარგომას, ეს მას ფორა ფერი ფერს, ვაფურთხებ ძაღლებს შერი ფერს, ჰუბენდებ ხოლად ხელი ხელს, მათო გავკედებ არეული დაიხელს, მე ბიფი ბიმბანს ხელი ხელს, აკვირდი შენსას არა ჩემს, რად მინდა დახტი როცა მამაძებს, ჩენ ჩენ დაგვადი ხალხს ხვებს დაიძებენ ჩემ კლონს, შენ კი არა შვილო, მე ქვეჯებდი ჩემ ტოლს, ვაფშე ვინ ვარ მე, მე ძახიან მადონს, უბრალოდ მოვინდომა მე და ამით მომე პატრონს, დაიძებარ ნუნკერავ პერფორმანსი გეყოს, მე ვარ აის ქრიმი და ვიცი უნდა ლოკოს, სულა ბრალებ ხვას და ღამი ჩუმა ფეხობს, ვაფშე არ გახევ რამე, სეკი დიაფლეტოს, ჩემ ლაიბზე სფელა თვეჩი ბიჭის ნაშობს, სირჩეს ფაქანს ელეს, ბიცი ესე მაწყობს, ძნელად ვიგერები, ეს გამიყვანს ზაშობს, ყველაზე მშვიდიანი, მაგრამ სულ მოითხობს ამონს, ესე ხარ ჩვენ ბაკვირდები ჩვენ ფონს, ჩამაში ბეიბი, მე ვარ ხანდა ჯონ ჯონს. ეს რა იყო ბიჭო, არ გამოუშტერდე ჩემი. საღოლ ბიჭო, საღოლ, აი მენა საღოლ ძმა. აი ვიცოდი რომ мама არ მიღალატებდა ძმაო და ვიცოდი რომ мама ესეთ რაღაცას გააკეთებდა. აი საღოლ мама. აი საღოლ ბიჭო, არ შემილია, აი მენა ვერ ვაზროვნებ, ძალიან ძერსკია. შემდეგი. ეს არის საინგ იყოს ფერაგამო ფიტ სლაისი და мама ფლექსის დუო, ამე მგონია, არ ვიცი. აი მე ძალიან ცუდავარ. აი ეს იმედია უკეთესი იქნება. ანუ იმედია უკეთესი არ იქნება, თორე ძალიან ცუდად გავხდები ვაფშე რა. ნუ იმედია კაი იქნება ესეც და
შევბე რომ ძალიან არ გავწერო და უნდა უყურო ვუჭოლი ამასაც. აი აუცილებლად დააიქეთ და გამოიწერეთ არხი, იმიტომ რომ დამბურძგლა ბიჭო ისეთი ძერსკი იყო. დამბურძგლა საღოლ ძალიან ძერსკი დუო იყო და ამათმა კიდე უნდა სკაზმა და мама ფლექსმა კიდე უნდა დადონ უჭოლი რაღაც ახალი ტრეკი. ძალიან მალე, აი ძალიან მალე. უჭოლი მელოდები. გაიოში ჩაკე. Where moved this? Ah, introduction. I don't know. Ah, you got it. Iko. So I see. Okay. Ah, trio. Wow. რაცა ჩილ მუსიკა იჩითება? კუჩის ისტორიები, მეტო ჩვენი სახელები და აქციები. აქ ყოველდღე ცივა. არენარი ემოციები. ბევრი ამ დამწნიეთ ერთს არის გამო. გარეთ გავდივარ და მაცივი ფერა გამო. თავსაკენ მუსიკას ნელა მუღამებ. ჩვენი ისტორიები დარჩება სამუდამო. თერაპიას ავითარე ღვინო სამკურნალო. უბანში გოგოები ხოცი არის სამკერვალო. ეს უგარეთ გავაბრატო შუნა დავამალო. ყველას გვინდა და გვაქამბოზებთან სამომარო. აიღეს ფაქტები და დადიან აქეთ აიქეთ. ცხოვრება უნდა შეინარჩუნო ასე კაიში. კაიჯი შეანი გოგოავს ეს ავრცელს. მისი პარკ მახერი არაგდებს ავრცხელს. სერკეში ვიხედები ხანდახამე გაორგელს. ვერ ვითამაშე უფრო მეტი წავაგევე. მაგრამაც მოვი გეიმი სასახლე აუწყავე. კარეჩი ხალხო, აი ეს არტისტი არ ვიცი საერთოდ ვინ მღერის და ანუ ვაფშე არ ვიცი მაგის არც ერთი ტრეკი რა. Просто აი ეს არის ის ტრეკი, რომელიც მოусმინე და რომელიც ძალიან დამევასა. აი უკვე დამევასა 1:26-ზეა რა. და ეს გამოვიწერე მაინც, რომ არ გამორჩეს მეთქი ამის რაღაც იქნება ახალი мама ფლექსის ტრეკი დადონ რამე ახალი და ამასთან ერთად რამე, იმიტომ რომ ანუ ძალიან ზესკი იქნებოდა რავი. არ ვიცი, კარეჩი TikTok-ზე ვნახე იმისი წეგანას მოусმინეს რა, დილემას მონაკვეთები და რაღაც პატარა მონაკვეთები ნახე და სკროლავდი ხოლმე სულ არ მინდოდა რომ მიმექცია ყურადღება რომ სპოილერში არ ჩავარდნილიყავი. მოკლედ ესეც ზერსკია 1:26 წამს მოусმინე უკვე და გავაგზელეთ, იმიტომ რომ რაღაცა кайვეშია უეჭოლი რა. დაგეუბერეთ. საშდავდი კიდე თამაში ჩავწყევე. სერკეში მიხედები და თვალები გამბეს. როიცი როგორია არის ეს დაგიცდეს. ჭები გარიცდი ხანცი სამიზნეს. უზენო ფუქრის ახურავა მინდა გამიტეს. დილას მევესება შემიწვება ამინდეს. ქუჩაში კიდე რა ვარ მაგას ბევრი განცდეს. ბოდი ვარ გარეთ ბებედია შაფი ქარქრის. მიწაში რას უკეთებ დაქანავნ არცი. მუდამე ხომალე აღშეძებებს კერ. ჩემთან მოდის ჩორი ჩუმა ჩვენზე რაღაც თქვენს. და შეარეომი ბოშხ შენთი ცივილებს. არ დიჯი ხალეთ მაგრამ baby with the best ისე მშვიდობ ცხოვრობ ზუსტად სიმშვიდე რომ რევს ქუჩის თავად ვფრო ფუტკავს ფლექს როკ გლეხი ფუტკა ჩუმა ცუმა პარავს ფელს ყველას თავისი როლი აგეს მივანდე ღმერს მარჯვენა სერვისო ჩემსაც თავისით რო წერს სიმართლეს ვაფასებ კიდე ტრისა კიდე ჩემს რა ქნა ესეთი ვარ მე ხო სულ მოვითხოვ ბევრს იყო ბევრი ნაშავიცი ეს მირავდა წერს ეს კიდე კლუბში მე არ ვაკურდების ქეს ვითომ დასწავს მიჭი ესეთ კლებს რა დალევს ფლინგი ვარ კლუბში მე ვარ მისტერ мама ფლექს და ამშვიდე მე შენო არ აკონტროლებს ხო ეს კიმემ ძიმეთარე ბიჭებს ფერფლა ადრე იყო ხმერი ეხლა არის მსხვერპლა კიდე მაყერებს ზოგიერთ ტრეკებს ფერთა მიდი მიღაბი სახეზე მამას გელხარ მართლა ბევრი ნაშემახე ყველან გავიხარე მე ყველა ნახი ჩემი როლი ყველა შეუსრულე მე ვარ თბილი თბილი არის ცუ შიშლი ვარ მე ყველა შეშლელი არა ვარ ჩავჩი დავიკარი მე დავიკარი მე მახს პრო ადრე დავიკარი მე ჩამ ბი ბეიბი ჰე? მემიდა. არ მორჩეს რა. აი კაროში ხალხო, ყველაზე ძერსკი დუო იყო სკაზი და мама ფლექსი რა. და აი ეს უკვე აი ამ იმის შემდეგია უეჭველი რა. კარჩი ხალხო, აი ეს არის N1, ჩემთვის აი ტოპ 1 ტრეკი რაც კი მამას დაუდი არის სკაზი და мама ფლექსის დილემა, ბიჭო. ვაფშე სხვა აღარ ტრეკი, ვაფშე სხვა აღარ მოусმენ. მოусმენი ასნია პროსტო ანუ ხო ხდებით, ანუ ეს არის ყველაზე ძერსკი ვეში, რაც კი მამას დაუდია აქამდე, ეს ჩემი აზრით. ხო და იმედია ჩემი ხმა ისმოდა წეგან ვიდეოში მუსიკის დროს რომ ჩარტმებს ვაკეთებდი, იმიტომ რომ ბოლხმაზე ვარ კოლბიეში აწეული დიმაცი რა ქვია დესკტოპ აუდიო, იმიტომ რომ მინდა რომ ძერსკი ხმა კონდეს ამ მუსიკებს და ძერსკად მოგასმენინოთ და ჩემი ხმა ბონდეროა, იმედია
ჩემი ღრიალი და რაღაცები ისმოდა ვიდეოში, რომ ცოტა ხოდი გაიგოთ ჩემი რასშვებოდი ვიდეოებში რა. მოკლედ, ეს ვიდეო ცოტა პატარა გამოვიდა, ვიცი, აი უღრმეს მადლობას გადაგიხდით ვაფშე ყველას, ვინც დალაიქეთ, გამოიწერთ არხს და 5000-ზე მალე ავიდეთ, ბიჭო, 2000-ზე ავედით, ძალიან მალე, 2000-ზე ავედით, ერთ თვეში ძმა, ანუ 1000-დან ერთ თვეში ავედით 2000-ზე და 5000-ზე უნდა ავიდეთ. ივნისის ბოლომდე უეჭველი რა. გამოიწერეთ არხი, დალაიქეთ ვიდეო, გააზიარეთ და მამას ვენასვალეთ გულში ყველამ. გულები დაწერეთ ყველამ და მუსიკის ორივე მუსიკის ლინკი აღწერაშია რა. გადახედეთ და აუცილებლად დალაიქეთ ესენი. დროებით.